მამობილი. იყო და არა იყო რა. ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. იყო შაშვი მგალობელი, ღმერთი ჩვენი მწყალობელი. სოფელში, რომელიც წყესთან ახლოს მდებარეობდა, იყო ერთი ბრძენი, მამაცი მამლაყინწა, საქათმეების პატრონი და ბატონი. ტყეში მამლაყინწას დაუძინებელი მტერი მელია კუდაგრძელია ცხოვრობდა. იგი ხშირად ესტუმრებოდა ხოლმე საქათმეს. უყვარდა ქათმებით პირის ჩატკბარუნება, თუმცა ხშირად მიზანს ვერ აღწევდა. მამლაყინწასთან შებრძოლების შემდეგ შინ კუდამოძუებული და ხელცარიელი ბრუნდებოდა. არა, რაღაც უნდა ვიღონო, თორემ ეგ ღორმუცელა მთელ ქათმებს გამინადგურებს. იფიქრა მამალმა და მეორე დღეს, განთიადისას, კალათით ხელში მელაკუდას მიადგა. კარზე ფრთხილად დააკაკუნა. ვინ არის? მოისმა შიგნიდან ნამძინარევი ხმა. საქმე მაქვს, გარეთ გამოდი. მამლაყინწამ კალათი მიწაზე დადგა და იქვე კუნძზე ჩამოჯდა. მოულოდნელი სტუმრის დანახვამ მელაკუდა დააბნია და გააოცა. რაზე შეწუხებულ ხარ? ბევრი ვიფიქრე და გადავწყვიტე, რომ ჩვენ შორის მშვიდობა უნდა დამყარდეს. ამცნო მოსვლის მიზეზი მამლაყინწან მელას. ეგ მეც მინდა, მაგრამ არ მოხერხდება. მორცხვად ჩახკიდა თავი მელამ. სურვილი იყოს, თორემ მაგ საქმეს ადვილად ეშველება. ამ კვერცხებს ხომ ხედავ, გამოჩეკე და რამდენიც გინდა მიირთვი. ჩემს ქათმებს კი თავი დაანებე, ჯერჯერობით გეყოფა, შემდეგ კიდევ მოგიტან. დაამშვიდა მამალმა. შეთანხმდნენ, მელა წიწილებს გამოჩეკდა და ქათმებს თავს დაანებებდა. მამლაყინწას საქათმეში მშვიდობამ დაისადგურა. მელამ ხემერი ბალახბულახი მოზიდა. მოხერხებული და ლამაზი ბუდე მოაწყო. შიგ კვერცხები ჩააწყო და კრუხივით ზედ დაჯდა. ნელა მიიზლაზნებოდა დღეები. შიმშილისგან დასუსტებულ მელას შორი ახლოს მოსეირნე მსუქანი დედლები ეჩვენებოდა. და აი, ნანატრი დღეც დადგა. კვერცხებიდან ფუმფულა, ყვითელი წიწილები გამოიჩეკნენ. მელაკუდას სიხარულს საზღვარი არ ქონდა. ის მსუნაგად ყნოსავდა წიწილებს და ტუჩებს ილოკავდა. მელამ კინაღამ პირველსავე წიწილას დაავლო პირი. უცებ მოიფიქრა. ამდენ ხანს მიშიმშილია და სჯობს ცოტაც მოვითმინო. წამოიზრდებიან, სუქან ვარიებად იქცევიან და უფრო გემრიელად მივირთმევო. მელაკუდა წიწილებს ყოველდილით აპურებდა. წყლის დასალევად იქვე ახლოს მდინარეზე დაჰყავდა. მდელოზე სასეირნოდ გაუშვებდა, თავად კი დარაჯობდა. ან ქორს არ მოეტაცა, ან რომელიმე გარე უმხეთს არ დაეგლიჯა. საღამოობით კი თავისი წინაპრების გმირულ წარსულზე ამბებს უყვებოდა პატარებს. წიწილებმაც დედასავით შეიყვარეს მელაკუდა, სულ უკან დასდევდნენ, წუთით არ შორდებოდნენ. გავიდა ხანი, წიწილები გაიზარდნენ. ერთ დღეს მელაკუდას დათვი ესტუმრა. უცხომხეცის დანახვაზე შეშინებული ვარიები მელას ამოეფარნენ. ამოცნაური სცენის დანახვა დათვს არ ესიამოვნა, მაგრამ არ შეიმჩნია და მელას მიესალმა. გაგიმარჯოს ბაჯბაჯა, რაზე შეწუხებულ ხარ? არც მელაკუდას ესიამოვნა დაუპატიჟებელი სტუმრის დანახვა და ვარიები სასწრაფოდ სახლში შერეკა. გაზრდილან შენი წიწილები, კარგ ვარიებად ქცეულან, ახლა მაგათი შეჭმაც შეიძლება. იმედია გამიმასპინძელდები. თქვა დათმა და ხის ქვეშ მოიკალათა. განა იმიტომ გამოვზარდე წიწილები, რომ შენ შეგაჭამო. შეშინებული მელა სახლის კარს აეფარა. როგორ ბედავ ტყის წესისა და რიგის დარღვევას. იცოდე, სხვა ცხოველებსაც შევატყობინებ ამ ამბავს და მაგ შენი ვარიებისგან ბუნდღაც არ დარჩება. მელაკუდა დათვის სიტყვებმა დააფიქრა. კარგი ბაჯბაჯა, დაწყნარდი. დღეს გვიანია და ხვალ მობრძანდი. სადილად ხვებიც მოიყვანე, ისე მოვიქცევი როგორც წესი და რიგია. პასუხით დაკმაყოფილებული დათვი ტყეში წაბაჯბაჯდა. მოსაღამოვდა. მელაკუდამ დაზვერა ახლო-მახლო მინდვრები. შემდეგ ვარიები წინ გაირეკა და
სოფლისკენ მიმავალ გზას დაადგა. მელიამ ვარიები ღობესთან დატოვა. თვითონ საქათმეს მიუახლოვდა და ჩუმად დაიძახა. მამლაყინწა! საქათმეში მშვიდად ეძინათ. ძახილზე მამლაყინწა შეიშმუშნა. ვინ ხარ? ამ შუაღამისას რა საქმე გაქვს? მელაკუდა ვარ, ერთი წუთით გამოდი. ისევ საქურდლად მოხვედი? ჩვენ ხომ მოვილაპარაკეთ. დაწყნარდი, სამკროდ არ მოვსულ ვარ. სათხოვარი მაქვს, ღვთის გულისათვის, ჩემი შვილები შეიფარე. გაგიჟდი? ხომ მთელ საქათმეს გადამიჭამენ შენი შვილები. ახლავე აქედან წადი. მოიცა, ცოტაც მომისმინე. უთხრა მელამ და მამალს ყურში რაღაც ჩასჩურჩულა. ნუ თუ შეუძლებელია. კაი, რას ამბობ? აბა სად არიან? მელაკუდამ კრუხივით დაიკაკანა და ვარიები მაშინვე მასთან გაჩნდნენ. ვარიები საქათმეში რომ შევიდნენ, მამლაყინწა დაღონებულ მელიასთან მივიდა, მხარზე ხელი დაჰკრა და უთხრა. ნუ გეშინია. ყველაფერი კარგად იქნება. იცოდე, შვილები არ დამიჩაგრო. აბა კარგად იყავი. სევდიანად უთხრა და მელაკუდა ტყის სიბნელეში გაუჩინარდა. ჭირი იქა, ლხინი აქა, ქატო იქა და ფქვილი აქა.